ჩვენ ახლა შემოგვიერთეთ ლევან ლორკიფანიძე, პოლიტოლოგი და მასთან ერთადაც მიმოვიხილავთ ბიძინა ივანიშვილის მოკლედ ამ ინტერვიუს და ასევე კიდევ რამდენიმე რჩეულ ფრაგმენტებსაც შემოგთავაზებთ გადაცემის მიმდინარეობისას. გამარჯობა ლევან, გესმის ჩვენ? მოგესალმებით, დიდი მადლობა ჩართვის. მადლობა თქვენ რომ მოახერხეთ. პრინციპში მე რაღაც სხვა კითხვით მინდა და დამეწყო, მაგრამ ახლა ამ ვიდეოს რო ვუყურებდი, პირველი კითხვა რაც გამიჩნდა არის პრინციპში ბიძინა ივანიშვილის ტონი, რომ თითქოს ის დაპირდა არა საზოგადოებას, არამედ პოლიტიკურ პარტიებს. და მისი დაპირება თუ ეს არ იქნება ხელშეკრულება, ხელმოწერილი და ბეჭედ დარტყმული, ანუ არ უნდა დავიჯეროთ. და მაშინ, როდესაც ის გვეუბნება, რომ აი 3 წელიწადში ყველაფერი კარგად იქნებაო და ისევ სიტყვას გვეუბნება და კონტრაქტს არ გვიდებს, ახლა რატომ უნდა ვენდოთ? ლევან, ეგებ შენიც. რიტორიკული შეკითხვა, როგორც ყოველთვის. დიახ, რა თქმა უნდა. არ უნდა ვენდოთ, რა თქმა უნდა, ამ ეს კაცი ძალიან ბევრ ამას დაგვიწერდა. ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, კოშკი, ოცნების კოშკი აგვიგო და საბოლოოდ აღმოჩნდა, რომ ყველა ეს კოშკი ციხის ფეხებზე იყო დამაგრებული. აი ილია ჭავჭავაძეს აქვს თავის პუბლიცისტურ წერილებში ესეთი გამონათქვამი, უპირო კაცებზე ამბობს ამას, აი უპატიოსნო ადამიანებზე ამბობს ამას, ყინულზე წერენ თამასუკს. და ის ყინული დნება პირველივე მზის ამოსვლის დროს და მისი დაპირებაც და თამასუკიც და პირობაც ესე ქრება. და აი ბატონი ბიძინა ივანიშვილი ძალიან გავს იმ ადამიანს, რომელიც ყველა თავის დაპირებას, ყველა თავის თამასუკს წერს ყინულზე და ქრება გუშინდელი დღესავით, გუშინდელი თოვლივით ქრება ხოლმე მისი დაპირებები. არ უნდა ვენდოთ, რა თქმა უნდა. რას ქვია პოლიტიკურ პარტიებს დაპირდა? საარჩევნო პროგრამაში გეწერათ 2012 წლამდე ეს საკითხი. გეწერათ შემდეგ ყველა საპარლამენტო გამოსვლის დროს ამ ყველაფერს პირდებოდით ხალხს. სულ ცოტა ხნის წინ, რამდენიმე თვის წინ დადიოდით ქალაქ-ქალაქ, სოფელ-სოფელ, საკონსტიტუციო განხილვებზე და ადამიანებს ეუბნებოდით, რომ გადავდივართ პროპორციულ სისტემაზე და დღეს ამბობენ, რომ აი შეგვეშალა, ამომრჩეველმა განსაჯოთ. მე ცით რა გამახსენდა? აი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები რო ამბობენ, რომ ჩვენ კი მოუკალით ხალხი, ციხეში ხალხს ვაწამებდით, საშინელებებს ჩავდიოდით, გავძარცვეთ ნახევარი ქვეყანა, მაგრამ პოლიტიკური პასუხისგებლობა ავიღეთ იმით, რომ არჩევნებზე ხმა არ მოგცეთ. ხო, არჩევნებზე ხმა არ მოგცა ხალხმა და მორჩა წერტილს სვამენ ისინი. აი აქაც ტყუპის ცალი მდგავს ბიძინა ივანიშვილი მიხეილ სააკაშვილს. რა მორალური სტანდარტებით მიხეილ სააკაშვილს აქვს, რომ აი ამომრჩეველი გამსჯის და დამსჯის მე თუ რამე შეცდომა დაუშვი? ზუსტად იგივე პრინციპებით ველაპარაკება დღეს ბიძინა ივანიშვილი. ყველაფერს დაკვირდებით, მოგატყუებთ და ერთადერთი სასჯელი ისევ თქვენ შეგიძლიათ გამოგვიტანოთ იმით, რომ ხმა არ მოგცეთო და ბიძის ჩვენ და ისევ შეინარჩუნებს ხელისუფლებას და ეს მოჯადოებული წრე არის, რომლითაც ძალიან კარგად სარგებლობს თავად ივანიშვილი. ლევან, პირველი კითხვა, რომელიც მინდოდა დამესვა, იყო აი ეს გუნდის გამოხმაურება შემდგომ. სანამ იმაზე გადავიდოდეთ, რა თქვა ბიძინა ივანიშვილმა, მანამდე, ანუ მე ჯერ ეს გამოხმაურებები ვნახე და მერე ვნახე ინტერვიუ. და გამოხმაურებებმა მიიქცია ყურადღება, იმიტომ რომ აი ეხ წაგიკითხავ რა, ღარიბაშვილმა თქვა, რომ გულწრფელიაო თურნავამ, სიღრმისეული და გულწრფელი გახარიამ, ღია და გულწრფელიც, კიტიშვილმა გულწრფელი და სიღრმისეული. ანუ რაღაცა ერთი და იგივე მესიჯი მიუვიდათ, არ ვიცი. ეს შეფასებები რო შევაფასოთ პირველ რიგში, რამდენად სწორად აღიქვამს ბიძინა ივანიშვილი, რამდენად გულწრფელად აღიქვამს და სიღრმისეულად იმ პრობლემებს, რომლებიც ამ ქვეყანაში არის, იმიტომ რომ სიმართლე გითხრა, საერთოდ კრიზისად აღიქვამს იმ ვითარებას, რაც ქვეყანაში გვაქვს. მოდით ჯერ ვთქვათ მისი გუნდის წევრების გამოხმაურებაზე. რა თქმა უნდა, მე ყოველთვის ვამბობდი, რომ ქართული ოცნების შიგნით არანაირი შიდაპარტიული მრავალფეროვნება, პლურალიზმი და დემოკრატია არ არსებობს. ქართულ ოცნებასაც აქვს რელიგიური დაწესებულების სტრუქტურა, სადაც არის მოციქული და არიან ამ მოციქულის, ასე ვთქვათ, საქმეების დამოწმებელნი. და ამიტომაც არის, რომ ეს ყველა მეორე რანგის ლიდერი, ყველა მინისტრი, ერთი და იგივე სიტყვით, ერთი და იგივე კონტექსტით, ერთი და იგივე რიტორიკით ამოწმებს თავისი მოციქულის საქმეებს. აი ეს არის ბიძინა ივანიშვილზე ან კრიტიკული შეფასება, ან ორიგინალური შეფასება, როგორ შეიძლება ირაკლი ღარიბაშვილს კონდეს ან ნათია თურნავას კონდეს. მოციქულმა თქვა და როგორც თქვა, ისე უნდა გააგრძელოს ყველა საუბარი, როგორც თქვა, ისე უნდა დაამოწმოს ყველა დანარჩენმა ეს ყველაფერი. დიახ ლევან, ჩვენ ხება თქვენი, დიახ
Saiders ვარ კიდევ ერთ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რაც შეეხება ეკონომიკას, დასაქმებას, დასაქმების. Ну, ვიცით რა მალხას ჰქონდა კითხვა იმასთან დაკავშირებით, კონტექსტს როგორ აცნობიერებს ობიძინა ივანიშვილიო, თქვენ ნებართვით ამაზე გიპასუხოთ. კი, გისმენთ. ჩემი დაკვირვებით, ვიძინა ივანიშვილი არის საერთოდ მოწყვეტილი რეალობას. ის ცხოვრობს სხვა პლანეტაზე, ყავს ამ პლანეტის საკუთარი ბინადრები. მისი ახლობლები, მეგობრები, ამხანაგები, დაქირავებული პირები და აქვს თავისი რეალობა. ვერაფერს ვერ გძნობს ჩვენს ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს ვერ გძნობს. შიმშილი შიმშილად არ მიაჩნია, სიღარიბე ჩვეულებრივ და ნორმალურ მოვლენად მიაჩნია. პოლიტიკური კრიზისი ქუჩაში ხალხი რო დგას და წყლით რო წუწავენ ამ ყინვაში, რაც არ უნდა შეცდომილნი იყვნენ ისინი, მათი უბედურება, მათი გასაჭირი არაფრად არ მიაჩნია. ვიძინა ივანიშვილის მესიჯი გუშინ იყო ასეთი: ყველაფერი კარგად არის, ამაზე უკეთესად ჩვენს ვითარებაში შეუძლებელია რომ იყოს მდგომარეობა და დაყალბულდით იმას, რასაც მივახციეთ, იმიტომ რომ უკეთესი შეუძლებელია და ნუ ჩვენ ესე არ გვჯერა, ხომ? ჩვენ გგონია რომ უკეთესად ყოფნა შეიძლება, რომ შიმშილის გარეშე ამ საზოგადოების არსებობა შეიძლება. დიახ, ლევან, აი სწორედ მაგ საკითხს პროპორციული სისტემაც არ დააქცევს ამ ქვეყანას და პირიქით, ნაციონალურ მოძრაობასაც და ქართულ ოცნებასაც დატოვებს ხელმოცარულს. დიახ, აი სწორედ ეკონომიკაზე მივედით. დასაქმებაზე, შიმშილზე, სანამ აი სწორედ ეკონომიკურ გათვლებამდე და ეკონომიკის პოლიტიკამდე მივიდოთ, ჩვენ შეგვიძლია ვიდეო ვნახოთ ეკონომიკური გათვლები ქართულად, ბიძინა ივანიშვილი როგორ აღიქვამს და როგორ მისეული ხედვა დასაქმების თვალსაზრისით და ასევე ეკონომიკური სტრატეგიის თვალსაზრისით. ნახოთ ერთად ჩვენ ეს ვიდეო და უკვე შემდეგ კითხვით გადმოვალ თქვენთან. ჩვენ შეგვიძლია და უკვე აქტიურად მუშაობთ რამდენიმე თვეა ევროპის განვითარებულ სახელმწიფოებთან, როგორც სახელმწიფომ და ვაფორმეთ კონტრაქტებს და მივდივართ ამაზე, რომ შევავსოთ ის დეფიციტი, რაც ევროპელებს აქვს. ევროპელებს აქვს სამუშაო ადგილები, აკლიეთ სამუშაო ძალა. ჩვენ არ აგვაქვს სამუშაო ადგილები, ეს არის ჩვენი ძირითადი პრობლემა. ეხლა განმარტება დამჭირდება. რომ არ დაიგონეს, ჩვენ აქედან უბიძგებთ ხალხს რომ წავიდეთ. აი აგიხსნით, ეხლა რა ხდება? რეალურად გაიხსნით პოლონეთი, ბალტიისპირეთის სამი ქვეყანა. გაიხსნით ბულგარეთი. ესეთივე დაცლილია როგორც საქართველო. პოლიტიკოსები რა თქმა უნდა ამას განიცდიან და თვითონაც ცდილობენ რომ ეკონომიკა დააციონ ამ პრობლემებს. სხვაობა ეკონომიკური ევროკავშირის წევრ ქვეყნებში შორისაც არის ეკონომიკური სხვაობა ეკონომიკური განვითარების. შესაბამისად, სადაც მაღალი ხელფასია, იქ გადაედინება მუშახელი, არ აქვს სამუშაო ადგილი და იქ ნახულობს და ესე შემდგომ. მაგრამ ცივილიზებულად ხდება ეს. ისინი არ არიან ღირსება შელახულები, თქვათ. ლიტველი რომ მიდის, თქვათ, გერმანიაში სამუშაოდ, ჩდება ტრანსპორტზე და ბრუნდება როცა უნდა უკან და თქვათ მოწყვეტილი არ არის სამშობლოს. ჩვენ რეალობიდან გამოსული ახლა თავის დროზე ჩვენს პოლიტიკური განცხადებები გაგვიკეთებია რომ დაიცალა ქვეყანა და ამას მივაწერდით პოლიტიკურ გუნდს. დღეს ისინი აკეთებენ განცხადებებს და მოგვაწერენ ჩვენ რომ იცლება ქვეყანა და ტენდენცია იზრდება, გამსვლელების ტენდენცია არიზდება. თუნდაც რეალური სტატისტიკა რაც დიდად საანაყო არ არის, რომ ნახოთ რომ უფრო მეტი გაედინებოდა რა თქმა უნდა 2-4 ნაციონალური მოძრაობის დროს, ნაკლები გაედინება დღეს, მაგრამ ამას არ თვლი ჩვენ დამსახურებად. შეიძლება ჩვენი დამსახურების რაღაც ნაწილი იყოს. უფრო აქტიური ვინც იყო, მადროს დაიწყეს გადინება და ეს გადინების პროცესი პრინციპში დასრულებულია, ახლა ბალანსი ცოტახა დარჩა. ვინც უფრო აქტიური იყო, ადრე გაედინებოდა. პრობლემა რაშია, რომ ისინი არალეგალურად არიან დასაქმებული აბსოლუტური უმრავლესობა. შესაბამისად, სამშობლოში დაბრუნებას ვერ ახერხებენ, ნათესავებთან და ოჯახებთან ურთიერთობის პრობლემაა და არიან ასე ვთქვათ, ღირსება შელახულები შეიძლება დავარქვათ. ამ პროცესს ჩვენ დავიწყეთ ძალიან აქტიურად. რამდენიმე ასეულს უკვე ლეგალურად გერმანიასთან, შეიძლება რამდენიმე ასეული უკვე შემდეგ გაზაფხულზე მოახერხოთ და გავუშვათ სეზონურ სამუშაოზე. 2-3 წელიწადში პრინციპში ეს არის დალაგებადი, რომ ჩვენ ხელშეკრულებები გავაფორმოთ და განათლების რეფორმასთან ერთად, რომელიც უაო განათლების რეფორმა არის ჩვენი ერთ-ერთი ძირითადი გამოწვევა, ცოტა გადახურვას გავაკეთებ, იცით რომ აი რამხელა ესე ვთქვათ სიტყვა როგორი მოძებნო, როგორ გვეყო ჩვენ სითამამე იმისა ქართულ ოცნებას ამ შვიდწლიანი სტაბილურობის საფუძველზე მოახერხეთ ეს. აი რატო ჭირდება სტაბილურობა და განუხრელი განვითარება? ჩვენ გვეყო სითამამე პოლიტიკურ გუნდს და მთლიანად თელ ქართულ ოცნებას, თავრობას, ხელისუფლებას, რომ გავბედეთ და განათლების რეფორმა დავიწყეთ
ასეთი ტიპის, როგორც უკვე ტელევიზიაში ნაწილობრივ გავიდა და აცი-დაცი უფრო მეტი აგიტაცია იქნება და მეტად გავაცნობ საზოგადოებას, 25% ბიუჯეტის შეიძლება დაიხარჯოს განათლებას. ჩვენ უკვე ვიფიქრეთ და ჩავდეთ ქვეყნის სტრატეგიული განვითარება. შორეული განვითარება, ხოლოდ განათლებულ საზოგადოებას შეუძლია ქვეყნას სწორი მიმართულებით განავითაროს და ესე შემდეგ, ამაზე აღარ ხოლოდ განათლებულ ადამიანს შეიძლება იყოს წარმატებული, თავისუფალი და ესე შემდეგ, ხო? 25% ეს არის ძალიან დიდი პროცენტი. იშვიათ ქვეყნები შეიძლება ნახოთ, რომ ასეთ რამეს ახერხებდნენ. თუ გვინდა ჩვენ ქვეყნის სტრატეგია შევქმნათ, ეს იყოს სწორი ნაბიჯი და რაც თავარია, ჩვენ მოვნახეთ რესურსიც გზაც და რაც თავარია გვეყო სითამამე ამ გაჭირვების ფონზე, ამ ხელა რესურსი განათლებასა და ქვეყნის განვითარების სტრატეგიაზე მიმართოთ. ერთ-ერთი და ამას ჩვენ გავშლით ახლა ამ წელიწადს, შემდეგ წლებშიც და ეს არის უნიკალური განათლებაში ჩადებული ფული, ეს არ არის ინფრასტრუქტურაში ჩადებული ფული. ინფრასტრუქტურაში ჩადებული ფული შეიძლება იმ წელს ვიგრძნოს უკვე ეკონომიკამ და საზოგადოებამ განათლებას 8 წლის მერე შეიძლება დაინახო ამონაგები აქედან და აი ეს ამიტომ ეძახ ამ სითამამეს. განათლების რეფორმის პარალელურად, რომელშიც იგეგმება, რომ ჩვენ უამრავი პროფესიული სასწავლებლები უნდა გავხსნათ ყველა კუთხეში, რომ გადამზადება მოახერხოთ ხალხის, ვერ მიმართულებით ჩვენ შიგნით აღარ ხופნის უკვე სამუშაო ძალა, რომ იცოდეთ. და რაც თავარია, ის დიდი რესურსი, ყველაზე დიდი რესურსი, რაც არის გარეთ გასული და რომლებიც არიან არალეგალურად დასაქმებული, თუ ჩვენ მოახერხებთ რომ ქვეყნებთან, გერმანია, საფრანგეთი და სხვა განვითარებული ქვეყნები და სკანდინავიის ქვეყნები უფრო რთულია, მაგრამ იქ კიდევ უფრო მაღალია ანაზღაურება ხელფასები, ისრაელთანაც ამას ვახერხებთ, ლეგალურად გადავამზადებთ პროფესიებს აქ ჩვენ სასწავლებლებში უფასოდ და აი რაც ჭირდება ზუსტად მინიმალური ენაც 2-3 თვეში და მივავლენთ სამუშაოდ. დაახლოებით რომ წარმოიდგინოთ და იაფირესები რაც დღეს ქუთაისიდან არის, ამას მთავრობა ასუბსიდირებს. გავზრდით ამ ნაწილს 30-35 ევროთ, შეიძლება პარიზიდან ჩამოხვიდე თბილისში თუ ქუთაისში. დაღსდგება ის, რაც დღეს არის დანგრეული და რაც ესე აწუხებს ჩვენს მოქალაქეებს, რომ ჯერ ღირსეულად ჩავა, იქ როგორც გერმანელი ისევე დასაქმდება და ღირსეულად ის არავის არ დაემალება და არაფერი ფარული არ ექნება და მოპარული, გაფორმებული იქნება ეს კონტრაქტი და დასაქმდება აბსოლუტურად ფორმალურად და იაფირე ისევით, თუ კვირაში ერთჯერ არა, კვირაში თვეში ორჯერ და თვეში ერთჯერ მაინც მინიმუმ თავისუფლად შეიძლება ჩამოვიდეს და ნახოს თავისი ოჯახი და მოეფეროს თავის საყვარელ სამშობლოს. ეხლა თითქოს სამაყო არა, ეს როგორ გარეთ გახავს ხალხო, რეალობა ესაა ნიკა. 2 მილიონ სამუშაო ადგილს ვერცაც წელიწადში და ვერცოც წელიწადში საქართველოში ვერანაირი ეკონომიკა ვერ შექმნის. აი სწორედ ამ ბიძინა ივანიშვილის ეკონომიკური თეორიიდან გამომდინარე რა დაინახეთ? დაინახეთ თუ არა ის, რომ რაღაცა მოგვარების გზები არსებობს და ზოგადად თუ აქვს რაღაც კონკრეტული სტრატეგია მას, როგორ შეიძლება რომ ჩვენი ეკონომიკა განვითარდეს და აუცილებლად შევახსნათ ჩვენს მაყურებელს, ვინც გვიყურებს, ჩვენ გვახსოვს პერიოდი, როდესაც პირველი წელი ძალიან კარგი იყო, მეორე უკეთესი, ის კიდევ უფრო უკეთესი, მოკლედ ესეთი დაპირებები იყო, თუმცა დავინახეთ ესეც, რომ ერთ-ერთი ძალიან კარგი და მარტივი გამოსავალი ყოფილა სხვა ქვეყანაში წასვლა, იქ დასაქმება და შემდეგ მარტივად სახლში დაბრუნება. თურმე. აი თქვენ რას ფიქრობთ აი ამ მიდგომაზე და აი ქვეყნიდან გასვლა რას გულისხმობს? გადინება. გულის გამხეთი იყო, აი გულის გამხეთ გავიდა, შემაძრწუნებელი იყო მისი აი ეს თეზისი. მაგრამ მოდით ახლა მე შევეცდები, მიუხედავად ჩემი ემოციურობისა და ტემპერამენტისა, ეს ემოცია გადავდო გვერდით და მოდით დეტალურად მივყვეთ აი მის აი ამ თეზისს, ხო? პირველი, მან მაგალითად მოგვიყვანა რაჭა და ბალტიისპირეთის ქვეყნები. მე ყოველ წელს ჩავდივარ ლამის რაჭაში და რამდენჯერმე ნამყოფივარ ბალტიისპირა ქვეყნებში. ეს ორივე რეგიონი, ერთი საქართველოს მასშტაბით და მეორე ევროპის მასშტაბით, არის დემოგრაფიული კატასტროფების ზონა. ხალხი აღარ ცხოვრობს იქ. კვდება მოსახლეობა, იცლება მოსახლეობა. და ყველა გადის ამ ქვეყნიდან. ხო, ჩახედეთ დემოგრაფიულ მონაცემებს, თქვათ ლიტვაში, ლატვიაში, ესტონეთში. მატება არ არის საერთოდ და რაჭაში სოფლებია გაუკაცრიელი. ანუ ეს კაცი გვთავაზობს იმას, რომ ჩვენ ვისწავლოთ სალაპარაკო უცხო ენა საკომუნიკაციო დონეზე და წავიდეთ უცხოეთში სამუშაოთ და მე აქ დავბრუნდეთ ხოლმე მოხუცების და ბავშვების სანახავად. მხოლოდ იმაზე, რა ქვია, დასვენების დღეებში, შვებულებებზე, თან იქ უნდა ვიმუშაოთ არა მაღალკვალიფიციურ სამუშაოზე, მაღალანაზღაურებად სამუშაოზე, არამედ იმ სამუშაოზე, რომელიც დეფიციტურია ევროპაში, რომელსაც დიდი კომპეტენცია არ ჭირდება, რომელსაც ენის სალაპარაკო დონეზე, ასე ვთქვათ, ცოდნა ჭირდება. რომელსაც ჩვენი განათლების სისტემაც ეყოფა.
რომელსაც ჩვენი განათლების სისტემაც ეყოფა. ანუ ის გვთავაზობს აპოკალიფსს და გვეუბნება, რომ თქვენ იცხოვრეთ, იმუშავეთ სხვებისთვის, სხვების ეკონომიკისთვის და ათაში ერთხელ ჩამოდით თქვენს ქვეყანაში, რომ დაკეტილი სახლები გაანიაოთ და იქ რაღაცა სიცოცხლე დაიძრასო. და მეორე საკითხი, აი ჩემი როგორც მემარცხენის, ასე ვთქვათ, გაღიზიანება რამ გამოიწვია. ჩვენ მემარცხენებს წამს, რომ შესაძლებელია და მსოფლიოში მალე დაიწყება ინოვაციური ინდუსტრიალიზაციის პროცესი, მწვანე ინდუსტრიალიზაციის პროცესი და ძველი სამყაროს ქვეყნებიც, ახალი სამყაროს ქვეყნებიც გახდებიან რაღაცის შემქმნელი ქვეყნები, რეალური ეკონომიკის ქვეყნები, სადაც რაღაცის წარმოება იქნება, ხელმოსაჭირი პროდუქციის წარმოება გვექნება და ბიძინა ივანიშვილი გვეუბნება, რომ საქართველო არასდროს არაფრის წარმოებელი არ იქნება, რომ არასდროს საქართველოში არც ინოვაციური, არც მწვანე ინდუსტრია არ განვითარდება. ვიქნებით მხოლოდ სხვების ეკონომიკის სამსახურში. განვითარებულ ჩრდილოეთს, როგორც ემსახურება დღეს ჩამორჩენილი და შიმშილის პირას ყოფი სამხრეთი, აი ამ წონასწორობის და ამ დაყოფის შემოთავაზება უნდა ჩვენთვის. და მე მინდა ვუთხრა ჩვენს ტელემაყურებელს, რომ ყველაზე საშიში თეზის, რაც ბატონმა ივანიშვილმა თქვა, ის პროპორციულად ჩვენებზე, NGO-ებზე, როგორმე გადავიტანთ მათ შემოტევებს, ხო? მაგრამ ყველაზე საშიში თეზისი იყო აი ეს ეკონომიკური თეზისი, რომ თქვენ არაფერი არ აწარმოოთ, იყავით ასე ვთქვათ განვითარებული ჩრდილოეთის ეკონომიკების სამსახურში, თქვენი არასდროს არაფერი არ ქონდეთ, ყოველთვის იყავით სხვაზე ეკონომიკურად დამოუკიდებელი და გქონდეთ ისეთი განათლების სისტემა, რომ მოემზადოთ ყველაზე დაბალ კვალიფიციური და დაბალ შემოსავლიანი სამსახურებისთვის. და ეს არის ყველაზე საშიში თეზისი. ეს ნიშნავს, რომ ამ კაცს არ აქვს წმენა თავისი თანამემამულეების, რომ ჩვენ გონი ვართ დეტილები, იდიოტები, რომლებიც ვერასოდეს ვერ შევძლებთ ნორმალური ეკონომიკის შექმნას და ვერასოდეს ვერ შევსრულებთ, რომ ოდნა მაინც ფეხზე დავაყენოთ ეს ქვეყანა და დასაქმებას მივახციოთ ჩვენს ქვეყანაში. ლევან, დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. კიდე არის რაღაც საკითხები, რაც დიდი სიამოვნებით ვისაუბრებთ, აი ბოლო რემარკაზე მახსენდება, არა მარტო გონი ვართ, არამედ რამდენიმე პარლამენტის წევრმა მოიხსენია კიდეც ასე საქართველოს მოქალაქეები, ხო? ყველას გვახსოვს, სამწუხაროდ ჩვენი დრო იწურება და უნდა დაგემშვიდობოთ ლევან. ლევან ლორთქიფანიძე ჩვენი სტუმარი იყო, პოლიტოლოგი, პოლიტიკის მკვლევარი, გვესაუბრებოდა ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან თემებზე.